დღეს საზოგადოებრივი დისკუსიის საგანი გახდა ახალი კანონპროექტი, რომელსაც ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა, რაც ნიშნავს, რომ კანონპროექტს პარლამენტში განიხილავენ. კანონპროექტი საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შემდეგი ცვლილებების განხორციელებას გულისხმობს. პირის რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა გამოიწვევს დაჯარიმებას 300 ლარის ოდენობით, ხოლო განმეორების შემთხვევაში ჯარიმა 600 ლარი იქნება. რელიგიური სიწმინდეების და საკულტო ნაგებობების წაბილწვა 500 ლარით დაჯარიმდება, ხოლო განმეორების შემთხვევაში ჯარიმა აქაც გაორმაგდება. კანონპროექტის ინიციატორი ბატონი სოსო ჯაჭვლიანია, რომელიც იმედი გვაქვს, რომ ჩაგვერთვება ეთერში და მას დაუსვავთ ჩვენ კითხვებს სამ კანონპროექტთან დაკავშირებით, ხოლო სტუდიაში ყავს სტუმრები გიორგი მაისურაძე, ფილოსოფოსი და გრიგოლ გეგელია, პოლიტიკური იდეების ისტორიკოსი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ასევე სტუდიაში არის სალომე აფხაზიშვილი, რომელთან ერთადაც ვიმუშავეთ ჩვენ ამ საკითხზე. მე მაინტერესებს თუ ყავს ჩვენ ბატონი სოსო ჩართვაზე ასევე ჩვენ დღეს ჩაგვერთვება თამთა მიქელაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი და სწორედ მეუბნებიან, რომ თამთასთან მოხერხდა პირველად დაკავშირება ამ საკითხთან დაკავშირებით. თამთა გამარჯობა. არის თამთა ხაზი. თამთას ალბათ დავუკავშირდებით და შემოგვერთდება. მუნჯობია დავიწყოთ საუბარი სტუმრებთან. თუ თამთას ჯერ არის მის ჩვენი. ყავს სტუმრები და მოდი მაშინ ბატონ გრიგოლს ვკითხოთ, სანამ ჩართვები იქნება. თქვენ Facebook გვერდზე დღეს გაავრცელეთ ამ ამბავთან დაკავშირებით დაპოსტეთ, სადაც წერთ თანამოქალაქენო ჩვენს წინაშე კლავენ პოლიტიკურ თავისუფლებას. რას გულისხმობდით, როდესაც ამას წერდით? გვადლობ მოწვევისთვის, უპირველეს ყოვლისა გულისხმობდი იმას, რომ ჩვენს წინაშე არის ძალიან ნათელი ანტიკამპანია თავისუფლების წინააღმდეგ მიმართული. ეს საბოლოო ჯამში თუ კი ის გაგრძელდება და დიდი მილიონობით ეს არ გაგრძელდება, ის მოსწონს პოლიტიკურ თავისუფლებას. რას გულისხმობს რას, რომ საქართველოს მოქალაქეებს აღარ გვექნება შანსი, აღარ გვექნება მის შესაძლებლობა არც თეორიული, არც პრაქტიკული, რომ დავაფიქსიროთ საკუთარი აზრი, რომ დავწეროთ რომანები, დავწეროთ ესეები, დავწეროთ ლექსები, დავხატოთ, ვიფიქროთ, ჩვენ ვიცხოვრებთ რაღაც იმგვარ პოლიტიკურ სივრცეში, როგორც არის შარიათის კანონების ქვეშ მცხოვრები პოლიტიკური სივრცე. ეს არის სრულიად სამარცხვინო, ეს არის ამორალური და ჩემი აზრით ეს კანონის პროექტი არის ერთგვარი მორალური დეგრადაციის მაჩვენებელი. შეუძლებელია საზოგადოებაშიც მორალი არის თავის ადგილზე, საჭირო იყოს ასეთი კანონი, აქედან დავიწყოთ და შეუძლებელია რომ რომელიმე ძლიერი ინსტიტუტს, რომელიც სინამდვილეში არის ძლიერი, სჭირდებოდეს ასეთი კანონის არსებობა იმისათვის, რომ შეინარჩუნოს თვითყოფადობა. შესაბამისად ეს ძალიან ანტიისტორიული კანონიც არის, აქედან დავიწყოთ, იმიტომ რომ ეს საქართველოს ისტორიას ძალიან არასწორი მიმართულებით წაიყვანს. და ეს იქნება უარყოფა მთელი ვრცელი ტრადიციისა, რომელიც იყო მომართული პოლიტიკური თავისუფლების განხორციელებაზე, როგორც ამ პოსტშიც წერდი, ეს იქნება მომართული მიხეილ ჯავახიშვილის, ილია ჭავჭავაძის, ნოე ჟორდანიას და უამრავ სხვა ჩვენთვის სასიკადულო და საამაყო მამულიშვილთა ნააზრევისა და ქმედებების წინააღმდეგ. და ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონია, ესეც ხაზგასმით აღვნიშნოთ, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ერთხელ და სამუდამოდ და ესეც მორალური არჩევანია, ასე მგონია. ერთი მხრივ ბესელიასა და ბატონ ჯაჭვლიანს შორის, მეორე მხრივ ჭავჭავაძესა და ჯავახიშვილს შორის, აი მე მინდა საქართველოს ასეთი არჩევანი წარმოვდგინოთ დღეს, იმიტომ რომ შეუძლებელია თან იყო მოყვარული და ქომაგი ისეთი ადამიანები, როგორც იყო იგივე თქვა ჭავჭავაძე ან ჟორდანია, რომელიც წერდნენ შეგნებულად პოლიტიკური თავისუფლების შესახებ და რომელმაც იქ შემთხვევაში საკუთარი სიცოცხლე შესწირეს პოლიტიკური თავისუფლებისთვის ბრძოლას, შეუძლებელია ისინი მოგწონდეს და ასევე იმავდროულად მოგწონდეს ბესელია, ჯაჭვლიანი და სხვანი, რომლებიც სპობენ სწორედ პოლიტიკურ თავისუფლებას საბჭოთა კავშირის სტილში.
ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი, ანტიისტორიული და ამორალური. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წარმოიდგინეთ, გრიგოლ, რომლის გაშლაც შეგვეძლება შემდეგ გადაცემაში მიმდინარეობისას მე მინდა ვიკითხო თუ არის თამთა ხაზზე, რომ დავიწყოთ განმარტებით, თამთა მოგესალმებით, თუ გესმის ჩვენი ხმა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში დღეს გახდა ამ კანონპროექტის განხილვის შესახებ ცნობილი და რა შეფასება გაქვთ თქვენ, როგორც წარმომადგენელთ არასამთავრობო ორგანიზაციის, რა საფრთხეს ხედავთ კონკრეტულად აი ამ კანონპროექტში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ სტუმრებს, ასევე თქვენს მაყურებლებს. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ამ ასეთი რეგულირების საკითხი პოლიტიკურ დღის წესრიგში არაერთხელ ისმევა ხოლმე. ჩვენ გვახსოვს, რომ 2019 წლის გაზაფხულს მთავრობამ კიდევ ერთხელ შეიტანა კანონპროექტი, რომელიც რელიგიური გზნობების შეურაცხყოფას ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას განიხილავდა. მაშინ სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან ამ კანონის მიღებას გარკვეული წინააღმდეგობა მოყვა და საბოლოოდ მთავრობამ გაიხმო აღნიშნული კანონპროექტი. უნდა ითქვას, რომ ზოგადად ეს ბოლო პერიოდში მთავრობის და ხელისუფლების მიერ ინიციირებული კანონები გამოხატვის თავისუფლების რეგულირებასთან დაკავშირებით საკმაოდ პრობლემურია და ხშირად წინააღმდეგობაში მოდის გამოხატვის თავისუფლების სტანდარტებთან. ჩვენ გვახსოვს კრიტიკული შეფასებები შუღლის გაღლების კანონთან დაკავშირებით და თუ პარლამენტი დღეს რელიგიური გზნობების შეურაცხყოფას მოახდენს, უნდა ითქვას, რომ არსებული საკანონმდებლო წესრიგი, საკანონმდებლო სისტემა გამოხატვის თავისუფლების კუთხით მნიშვნელოვნად გაუარესდება. პირველ რიგში მე რამდენიმე არგუმენტი მინდა ვთქვა ამ კანონპროექტის მიუღებლობასთან დაკავშირებით. რაც უნდა ითქვას ის, რომ კანონპროექტი შეიცავს ის წინააღმდეგობაში მოდის გამოხატვის თავისუფლების სტანდარტებთან. გამოხატვის თავისუფლებით დაცულია ყველაზე შეურაცხყოფელი ეპატაჟური გამოხატვის ფორმებიც კი, რადგან სწორედ ესეთი გამოხატვის ფორმები უწყობს საზოგადოებაში საჯარო დისკუსიებს. ახლა განმარტებით ბარებში მითითებული იყო, რომ ცალკეულ ქვეყნებში, მათ შორის დასავლეთ ევროპის ქვეყნებში მსგავსი ჩანაწერები არსებობს ეროვნულ კანონმდებლობებში. ამაზე გვინდოდა გვეკითხა ჩვენ სასო ჯაჭვიანისთვის რა გამოცდილებებზე საუბრობ და თუმცა მე მინდა შენი ყურადღება თამთა გავამახვილო ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. ჩვენ გვახსოვს არც ისე შორეულ წარსულში ესეთი მაგალითები, როდესაც აჭარელ მუსულმანებს აუჭედეს, ასე ვთქვათ, კარი, მედრესეს კარი და ასევე მეორე მხრივ იყო ძალიან უახლოეს წარსულში ესეთი მაგალითი, როდესაც ერთ-ერთი ხელოვანის ლია უკრებას ნამუშევარი ძალიან დიდი ნებათაღელვის ფონზე მიმდინარეობდა ამ ნამუშევრის განხილვა. მაშინ რომ ეს კანონი არსებულიყო, თუ შეგიძლია თქვა, რომ შეიძლებოდა აი ამ ერთ სივრცეში განხილულიყო ეს ორი შემთხვევა, ორი ერთმანეთთან განსხვავებული შემთხვევა. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ქობულეთის მუსლიმურ წარსულთა პანთეონთან დაკავშირებით რეალურად ადგილი ჰქონდა სხვა ტიპის ძალადობას და დანაშაულს, რომლის კვალიფიცირება დღეს მოქმედი სისხლის სამართლის კოდექსით შესაძლებელია და სამწუხარო ის არის, რომ ამ დრომდე პანსიონატი დახურულია და პოლიციას ვერ უზრუნველყო ეფექტური გამოძიების ჩატარება ამ საქმეზე. ამდენად რაიმე დამატებითი ნორმის საჭიროება, რომ სახელმწიფოს სათანადო რეაგირება მოეხდინა ამ ფაქტზე არ არსებობდა. რაც ეხება ლია უკრებასთან დაკავშირებით განთავებულ პროცესებს, რეალურად ეს აბსოლუტურად სხვა საკითხია, ეს იყო სახელოვნებო აკადემიურ სივრცეში დაფიქსირებული გამოხატვის ფორმა, რომელიც კრიტიკულ ინტერპრეტაციას ახდენდა ჩვენ საზოგადოებაში არსებული დომინანტური პატრიარქატული და რელიგიური ძალაუფლებრივი სისტემის. ამდენად პირიქით მე ვფიქრობ, რომ ამ ნახატმა აახალისა გარკვეული დისკუსიები, რომელიც ჩვენი რეალობის გააზრებას უწყობს ხელს. ამდენად ამ ორი საკითხის ერთ სამართლებრივ სიბრტყეზე განხილვა ვფიქრობ, რომ არ შეიძლება. ეს კანონი თუ წარმართავდა ამ განხილვას? კი, თუ ამ კანონს მივიღებთ, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც სწორედ ესეთი რეპრესიული ორგანოები ერთობიან ამ საკითხის შეფასების დროს, წარმოადგენს თუ არა კონკრეტული ქმედება შეურაცხყოფას და ამის შემდეგ სასამართლო
შეაფასებს იყო თუ არა რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა თამთა. თამთა, დიდი მადლობა. ერთი შეკითხვა კიდე მინდა თამთას დაუსვა ანტიდისკრიმინაციული კანონის შესახებ. ჩვენ უკვე გვაქვს ანტიდისკრიმინაციული კანონი, აღარ არის თამთა ხაზზე? კი, გისმენთ. მე მაინტერესებს ჩვენ თუ ვიყენებთ ყველა იმ კანონმდებლობას, რაც უკვე გვაქვს, რომელიც წესით უნდა იცავდეს ადამიანებს დისკრიმინაციისგან და არის თუ არა საჭირო კიდე დამატებითი კანონების შემოტანა, თუ უფრო უმჯობესია ახსრულების მექანიზმებზე ვიმუშაოთ იქ ის რაც უკვე გვაქვს. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ანტიდისკრიმინაციულ კანონს აქვს სერიოზული ხარვეზები, იმიტომ რომ ის ეფექტურ მექანიზმებს არის თვალისწინებს დისკრიმინაციის აღმოფხვისთვის. თუმცა უნდა ითქვას, რომ თუ დისკრიმინაციის კანონი არსებითად სწორედ უმცირესობის უფლებების დაცვისკენ არის მიმართული, ამ კანონის მიზანი დომინანტი რელიგიური ინსტიტუციის მხარდაჭერა და იმ კრიტიკული აზრის უკმაყოფილების ჩახშობის მცდელობა, რომელიც საზოგადოებაში მასთან დაკავშირებით არსებობს. სწორედ ამიტომაც არის ძალიან სიმბოლური, რომ ანტიდისკრიმინაციულ კანონს ეკლესია და საპატრიარქო ეწინააღმდეგებოდა მის მიღებას, თუმცა ის მხარს უჭერს და წლების განმავლობაში ადვოკატირებს სწორედ აღნიშნული კანონის მიღებას. დიდი მადლობა თამთა ჩართვისათვის. ჩვენ ასევე გქონდა სურვილი დავკავშირებოდით ბატონ სოსო ჯაჭვნიანს, ერთ-ერთ ავტორს, ის დაპირებული იყო, თუმცა მას უკავშირდებიან სტუდიიდან და ვერ ხერხდება. ავტორი ამ კანონპროექტის, ინიციატორი, ხო, ავტორი, უშუალოდ ვინც შეიმუშავა ეს კანონპროექტი. ეს არის ბატონი ტომარაძე, რომელთან დაკავშირებას მოხერხდა და ამასთან ვცდილობთ დაკავშირებას პროექტთან ავტორთან. მანამდე გავაგრძელოთ ჩვენ შეგვიძლია სტუდიაში გავაგრძელოთ საუბარი ბატონ გიორგისთან მექნება შეკითხვა თვითონ ხელოვნების შეზღუდვა რამდენად შესაძლებელი არის თუნდაც აი ამ კანონპროექტის მიხედვით თქვენ როგორ ხედავთ რამდენად იზღუდება თქვათ ხელოვნება და მისი გამოხატვის. მე გვინდა მარტო ხელოვნების შესახებ არ არის ხელოვნების შეზღუდვაზე, ზოგადად იზღუდება პირველ რიგში დემოკრატია. ნებისმიერი გამოხატვის თავისუფლება ზღუდავს, ეს არის თავისი არსით აბსოლუტურად ტოტალიტარული სისტემებისთვის დამახასიათებელი კანონი. ეს არის დემოკრატიის გაუქმება და დემოკრატია თუ გონია აქ ვინმეს და როგორც ჩანს ამ საკანონმდებლო ინიციატივის ავტორებს მიაჩნიათ, რომ ეს არის უმრავლესობის ძალადობა უმცირესობაზე და აპელირება იმაზე, რომ უმეტესობა საქართველოში აი ამ პოზიციაზეა და მათი ნების გამოხატულება, ეს ამას ქვია თემურობა. ეს არის თემს რაც წადიან მასიზამს თავის თემობის წესით. ჩვენ რეალურად ვანგრევთ დემოკრატიულ სახელმწიფოს და ვამყარებთ პირველყოფილ თემურ წყობილებას. და ამ კანონპროექტის ინიციატორთაგან შეიძლება ეს მოულოდნელი და ახალი არაფერი არ იყოს ამ ტიპის აზროვნება და ცნობიერება. მაგრამ ეხლა მოდით ამ ზოგადი ფარდის უკან ცადოთ დავინახოთ რასთან აგვაქვს საქმე. მე ჩემ ვარიანტს შემოგთავაზებდით. და ზოგადად რა არის რელიგიური გზნობები, ამაზეც მინდა ორი-ოდე სიტყვით მოგახსენოთ ჩემი აზრი. პირველ რიგში დავიწყებდი, რომ ორი რამე არის გასამიჯნი. ერთი, რატომ იყენებს პოლიტიკური ძალაუფლება ასეთ მეთოდებს, კერძოდ რა მომენტში იყენებს წელს გვაქვს საარჩევნო წელი კოალიცია ქართული ოცნება შეიძლება ითქვას რომ არის პოლიტიკურად გაბანკროტებული იმ თვალსაზრისით რომ მან 4 წლის განმავლობაში ვერც ერთი თავისი დაპირება ფაქტობრივად ვერ შეასრულა. ეხლა ის რომ კიდე ბიძიანაევაშვილი გამოვა და იტყვის 2017 წელს და 2000 და 3004 წელს იქნება აყვავდება საქართველო. ამ ზღაპრების მოსმენას მოსახლეობას უკვე მობეზდა, იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა ამტკიცონ რომ ვიფურჩქნებით და ვწყინდებით, რეალურად ვხედავთ ქუჩაში გახედვისთანავე რომ უკან მიდის ქვეყანა. ეკონომიკა იშლება, გაჭირვება მატულობს, ყველას გვეხება ეს. შეიძლება ვინც რეგიონებში არის პირდაპირ კავშირში ზუსტად აი ესეთ ვითარებაში ყურადღების გადატანა არაარსობით თემებზე. ნაციონალ-სოციალისტები 1923 წელს ეკონომიკური და სოციალური კრიზისის პერიოდში მოდიან ხელისუფლების სათავეში და ახდენენ მოსახლეობის მანიპულაციას არაარსობრივ პრობლემებზე საუბრით.
ანუ ის რომ სოციალური და ეკონომიკური კატასტროფა არის გერმანიაში და ამას ცვლილება ჭირდება, არამედ ის რომ ყავს ტრები ებრაელების სახით, არამედ ის რომ არიან აი მტრული ძალებით, ეროვნული ღირსება უნდა დავიბრუნოთ და ასე შემდეგ. ეს არის ტიპიური, კარგად გამოცდილი ძალაუფლების მფლობელთა მხრიდან манипуляციის საშუალება. რეალური პრობლემები და ყურადღება გადავიტანოთ არარსებულ პრობლემებზე. ეხლა აი მას გეტყვით რატომ? კიდევ ერთს დავასახელდი. ამ კანონპროექტის მხარდაჭერი ეს ძალიან საეჭვო არის, რომ ქალბატონი ეკატერინე ბესელია ამჟამად და ჩვენ მთელი საზოგადოება უკვე თვეზე მეტი ამაზე ლაპარაკს, ეჭვმიტანილი არის თვითონ უზარმაზარ კორუფციულ გარიგებაში, არა? მას საზოგადოებაში არსებობს ეჭვი დაფიქსირებული ასევე დეპუტატის ელისაშვილის მიერ გამოთქმული და ამას მოყვა დიდი ამბები, შეიძლება გამოძიება არ დაწყებულოთ, არ ვიცი რა მდგომარეობაშია, მაგრამ ფაქტია, ქალბატონი ბესელია არის კორუფციაში საკმაოდ საშინელ კორუფციაში ეჭვმიტანილი არა და რა თქმა უნდა იდეალური არის რომ ყურადღება გადავიტანოთ ახლა თურმე იმაზე რომ 95% უმრავლესობა იჩაგრება საქართველოში იმიტომ რომ მათ რელიგიურ გზნობებს შეურაცხყოფენ. ახლა მივადგეთ აი ბარემ ამას იმ საკითხზე აპელირება რომელიც არის მნიშვნელოვანი. ანუ ეს ძალიან აქტუალური საკითხი, თუნდაც ეს რელიგიური გზნობები ესეთი საკითხები ხო ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის. ამიტომ ხომ არ ცდილობს ზუსტად გადაიტანოს ასეთ თემაზე ყურადღება. შეიძლება უცნაურ რაღაცა ვთქვა, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და მაქსიმალურად ვეცდები ყოველთვის დავამტკიცო ეს. სინამდვილეში არანაირი რელიგიური გრძნობები თავისთავად არ არსებობს. ეს არის ნიღაბი რაღაცა სხვა არსებული გრძნობების. შეიძლება ეს გრძნობა იყოს გაწმილება, ფრუსტრაცია, გულაცრუება და ასე შემდეგ. და ადამიანებს, როდესაც მათი ყურადღება გადაატანინებენ სხვა რაღაცაზე, არ არსობრივ, აი თქვენ რელიგიურ გრძნობებს ლახავენ ეს ბოროტები, იქ ვიღაცა მასონები. ეს თქვენი აზრია, საინტერესო არის კანონ პროექტის თვითონ ავტორს რომ მკითხოთ, რას გულისხმობდნენ ისინი, როცა იწერებოდა რომ ჩემს მოგახსენებ და კიდევ ვიმეორებ, რომ ეს ჩემი მოგონილი არ არის, ამაზე უზარმაზარი ლიტერატურა სატელეფონო ხაზია, მე მეუბნებიან მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა ბატონ ზვიად? დიახ. ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს ეთერში და ჩაგვერთეთ. პირველ რიგში რომ გითხრათ, აი განმარტოთ, რას გულისხმობთ თუნდაც ძეგლების შეურაცხყოფაში, თუნდაც რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფაში. აი ძალიან ბუნდოვანია და ეს მაგალითებსაც თუ მოგვიყვანთ, უფრო გასაგები იქნება ეს მოსახლეობისთვის. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მე ახლა გადავწე თქვენს არხზე და უსმენდი და მინდა თქვენს სტუმარს სამწუხაროდ არ ვიცი მისი სახელი და გვარი. ბატონი გრიგოლი და ბატონი გიორგი. მინდა უპასუხო იმ რაღაც სრულიად ჩემთვის გაუგებარ მისეულ განმარტებებზე. ესე კი დავიწყოთ. რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა სისხლის სამართლის დანაშაულს წარმოადგენს გერმანიაში, დანიაში, ესპანეთში, იტალიაში, ისლანდიაში, ლიტვაში, ნორვეგიაში, ჰოლანდიაში, ფინეთში, პოლონეთში, პორტუგალიაში და ეზრდება ძალიან დიდი ქვეყნის ჩამონათვალია. რელიგიური ღვთისმსახურების ხელისშეცვლა დაჟად იქმნება ავსტრიაში, ბელგიაში, ბოსნიაში, ბულგარეთში, გერმანიაში. ღვთისმსახურების სტაგნების ადგილს აიჯება სისხლის სამართლის წესით ავსტრიაში, ბელგიაში, დანიაში, ესპანეთში, იტალიაში და ეს ქვეყნები კიდე ძალიან ბევრი ჩამონათვალია, მე დროს არ დაგაცნობს და თქვენ რა უნდა თქვენ სტუმარს თქვას რომ ეს ქვეყნები არადემოკრატიული ქვეყნებია და პასუხის საშუალებას არიან თუ აი რითი პასუხს მე ეს არ მესმის. გენაცვალე. მეორე საკითხი. თქვენ წინა გამოსვლასაც ქალბატონ თამთასაც უსმინე და მინდა ვთქვა რომ სხვაების მოლოდინი ჩვენ ქონდა რომ აი ამ საკანონმდებლო ცვლილებას დაუპირისპირდებიან იმ საბაბით რომ დაუშვათ ეს აზრიანებს გამოხატვის თავისუფლებას და დემოკრატიული საზოგადოების განვითარების პროცესს. ესეც აღმოაჩენენ და ესეც აღმოჩნდა. თუმცა ის ავიწყდებათ რომ გამოხატვის თავისუფლება არ წარმოადგენს აბსოლუტურ და ის თავდება იქ სადაც იწყება სხვისი უფლებების შელახვა. ასევე საზოგადოებაში ხატავენ რაღაც სიტუაციას რომ ვიცო მომავალში კრიტიკის გამო ადამიანები დაიჯებიან არა და მათ შვენივრად იციან განსხვავება კრიტიკასა და შეურაცხყოფას შორის. აი რას გულისხმობთ კონკრეტულად? რა განსხვავება? თუ შეიძლება რა არის განსხვავება? თუ შეიძლება განმარტოთ რა არის ეს განსხვავება, იმიტომ აქ ქვეყნების სიის ჩამოთვლა არაფერს არ დავანთავრებინათ და ხაზი გვეყოლება და მე ასევე საზოგადოებაში შეღავთ შეცდომაში და აგობენ რომ ეს კანონი მხოლოდ უმრავლესობის უფლებებს ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობენ მართლმადიდებელი ეკლესიის უფლებებს და იცავს თვითონ ეს კანონი
და ცვლილებას უნდა გაეცნონ და ჩაიხედონ. ძალიან კარგად წერია, რომ ყველა რელიგიის აღსარების უფლებები იქნება დაცული ამ კანონით. და ბოლოს ვისი თქვა სურს, რაც შემდეგაც მე უპასუხებ თქვენ შეკითხვებს, ეს არის ის, რომ თითქოს საკანონმდებლო ცვლილება არ შეესაბამება ადამიანის უფლებების კონსტიტუციურ და საერთაშორისო სტანდარტებს. რაზეც მე ჩამოგითვალეთ უამრავი ქვეყნის მაგალითი, ევროპული წამყვანი ქვეყნის მაგალითი, სადაც გაცილებით მკაცრად სიხლის სამართლის რეგულირდება, ხოლო ჩვენთან ეს არის ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში და რაღაც 300 ლარზეა საუბარი. ანუ ეს მაყურებელმა განსაჯოს ახლა რომელი მხარე არის ჩვენ შორის მართალი. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, აქ საუბარი არის იმაზე და სწორედ დღეს ადამიანის უფლებათა კომიტეტმა მთლიანობაში არ გაიზიარა ის კანონპროექტის წარდგენის ვარიანტი და გაცილებით გაამარტივა, ანუ პირველ პუნქტში, როდესაც საუბარი იყო, რომ ესე იყო ჩამოყალიბებული რელიგიური სიწმინდეების, რელიგიური ორგანიზაციის, ღვთისმსახურის და მორწმუნის მიმართ სიძულვილის საჯარო გამოხატვა, ან და ისეთი მასალის გამოქვეყნება ან ჩვენება, რაც მიზნად ისახავს მორწმუნეთა გზობების შეურაცხყოფას, გამოიწვევს დაჯარიმებას 300 ლარის ოდენობით. კომიტეტმა გადაწყვიტა ვიმსჯელეთ ამაზე და ჩამოყალიბდით შემდეგნაირად, რომ ეს პუნქტი მთლიანად შეიცვლება და გაცილებით გამარტივდება. ანუ ავსტრიის მაგალითზე. პირის რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა გამოიწვევს დაჯარიმებას 300 ლარის ოდენობით. ანუ ძირითადად აქცენტი გაკეთდა იმაზე, რომ სასამართლოს კომპეტენციაში გადადის უკვე თუ რა შეთulis ის შეურაცხყოფასთან და რაც შეეხება ჩემს მიერ წარმოდგენილ ვარიანტს, აქ თქვენ დაისვა კითხვა, რომ დავუშვათ რაში ხედავთ განსხვავებას კრიტიკასა და შეურაცხყოფას შორის. აი მე გეტყვით ახლა ჩემეულ შეხედულებას ამასთან დაკავშირებით. დაუშვათ თუ ადამიანს სასულიერო პირს მიმართავდნენ დაუშვათ ესეთი ტერმინები, მაგალითად მოგიყვა ძალიან ცოტა უხერხულია ჩემთვის ამაზე თქვა, მაგრამ სხვა გზა არ არის. თავად ჯიკლიანი მამაო. ეს ჩემი აზრით ამ კანონის მიხედვით არ შეიცვლებოდა სამართალდამცავად, მაგრამ თუ დაუშვათ მიმართავდით დაუშვათ მართლმადი დებილები, აი ეს იყო მოტივი უკვე სწორედ და მისი მიზანი იქნებოდა მორწმუნეთა გზნობების შეურაცხყოფა. სად იქნება განსაზღვრული? აი თუ არის კანონპროექტში ამაზე საუბარი, რაღაც კონკრეტული ჩანაწერები იქნება, რა იქნება შეურაცხყოფა და მოსამართთან რითი უნდა იხელმძღვანელოს ამ დროს. მე ძალიან ბევრი კანონპროექტის ავტორი ვარ, რომელიც ჩვენმა პარლამენტმა განიხილა და ყველაზე მეტად ვაღიარებ გულწრფელად ყველაზე მეტად გამიჭირდა ამ საკანონმდებლო ცვლილებაზე მუშაობა, რადგან ერთის მხრივ ძალიან რთულია დავიცვათ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება და მეორეს მხრივ დავიცვათ მორწმუნეთა უფლებები. თუმცა ამისთვის არსებობს საკომიტეტო განხილვები და ამისთვის არსებობს სამი საკომიტეტო მოსმენა და ამაში ჩართული უნდა იყოს საზოგადოება, თუმცა საზოგადოებაში იმ არასამთავრობოებმა, რომლებიც იკვებებიან გრანტები და წარმოადგენენ ჯაშუშებს ჩვენ ქვეყანაში, უფრო ქვეყნებში. აი ეს ადამიანი არის ქართული კანონმდებლობის ავტორი. ეს ადამიანი ეს არის ქვეყნის შეურაცხყოფა. და ესეთი ადამიანის დაცული კანონებით უნდა მოხდეს არგუმენტები თუ პასუხობ შესრულების მეორე იკოსის და ვიღაცა გემასი. დავამთავრებინოთ და არგუმენტები თუ პასუხობ. თქვენ ცნობიერების დონეს და მე მაკითხები მასთან. ხოლო და ხოლო ჰომოსექსუალთა უფლებების დაცვა. კითხვები რაშუაშია. აქ საუბარია პოლიტიკური თავისუფლების დაცვაზე. რაშუაშია. საუბრელი ძალები არ უნდა მონაწილეობდნენ ამის ბატონზეა, კითხვები ქონდათ ჩვენ სტუმრებს და თუ შეიძლება დარჩეთ ხაზზე. თქვენ თუ დარჩებით ხაზზე, ძალიან ხო დარჩეთ ხაზზე. მეხუთე კოლონა სწორედ. მე ვარ მეხუთე კოლონა. ილია ჭავჭავაძე იყო მეხუთე კოლონა, რა? მიხეილ ჯავახიშვილი იყო მეხუთე კოლონა. არა? ერთი წუთი ძალიან ხო მოდი. ვინ არ იყო მეხუთე კოლონა? ხაზზე არის? კი. მე ძალიან მინდა მომისმინოს. ეხლა რა საუბრობთ? არა, დიდი ბოდიში თქვენ გაცადეთ, თქვენ გაცადეთ. ძალიან მაგასახელებში ვცხოვრობთ, რომ აი ესეთი ადამიანები მოდი მოვისმინოთ, არ გვინდა ეხლა შეურაცხყოფებზე სიეშო გითვლიან ჩვენ საზოგადოებას მაქსიმალურად მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ საკითხზე გავაგებინოთ, ხო? ძალიან მონოლოგი შეწყვეტოს რაღაც დროს და ჩემი კითხვა არ მესმის. მე
აი კითხოს დაგისვათ მივცემ საშუალებას რომ გამოხატონ თავისი აზრი და დაგისვან კითხვები კიდე და თუ დარჩებით ხაზზე ძალიან კარგი მადლობელი ვიქნები მეც თუ დავცემ საზოგადოებას აი ხა თქვენ შეგიძლიათ ისაუბროთ რომ გამოხატეთ ეს არის ჩემი შეხედულება იმ არასამთავრობო დიახ თქვენი კანონის მიხედვით ისჯება ერთო შეხედულებები აი ეხლა მე რომ განვაცხადოთ თქვენ შევაწყავით ჩემი რომელიღაც გზნობელობა რამდენი ლარიანი ჯანი უნდა დაგაკისოთ ხოლმე თქვით თქვენ ეხლა აქ თქვით აქ სტუდიაში ვიმყოფებით ორი ადამიანი მე არ ვიცი თქვენ ვისაც საუბრობდით მაგრამ თქვენ ორივე ჩვენგანს მიაყენეთ შევაწყობა რას ქვია გრანტები დავიდასტურეთ თუ შეიძლება რომელ გრანტებზეა საუბარი რა გრანტებს ვიღებთ ან მე ან გიორგი მაისურაძე თუ შეიძლება არასამთავრობოები საქართველოში არასამთავრობო მე არა ვარ არასამთავრობო მე არა ვარ არასამთავრობო მე ვარ გრიგოლ გეგელია წარმოვადგენ ჩემს თავს და ჩემს პრინციპებს აღარასდროს ჩემთან საუბრისას არ იკადროთ რაღაც მითებზე ლაპარაკი კონკრეტული არ ითქვა გასაგები ეხლა ეს არის ქართული დაგაგო და ძალიან კარგად უნდა იცოდეთ ეს თქვენ მე არა ვარ არასამთავრობო მოდი აი ამ ეს შეურაცხყოფა მე არ მინდა არასამთავრობოში ჩართვა მე მინდა არასამთავრობო ორგანიზაციების ლანძღვა რა თქმა უნდა არ არის ეს გადაცემას ამჭრილს ეს პრეზიდენტი ჩვენ ვერ ვისაუბრეთ რა კი ბატონო ამიტომ ვისაუბრეთ წნარად და მითების გარეშე თუ შეიძლება კარგი თქვენმა მითმა გამოიწვია მოდი თქვენ არა თქვენ ისაუბრეთ თქვენ ისაუბრეთ აი საერთაშორისო პრაქტიკა თუ შეიძლება ერთი რეპლიკა მაქვს მე მგონი ყველაფერი გასაგებია ახლა რა კატეგორიის და რა ცნობიერების დონის მქონე ადამიანები არიან შემოქმედები რა კითხვა შეიძლება მქონდეს ადამიანთან არის შეთქმულების თეორეტიკოსი არა მაშინ მოვისმინოთ ჩამოთვალა რაღაცა სია თითქოს ერკვეოდეს რომელიმე ქვეყანაში და წარმოქმნა ქონდეს ევროპულ კანონმდებლობაზე სხვა რაღაცა არის მარტივი ხალხო აი ეს ჩვეულებრივი მოტყუება სხვა რაღაცა თუ შეუვარდები ადამიანს ტაძარში იქ შეურაცხყოფას მიაყენებ ხელშეუშლი ეს სხვა რამე არის მაგრამ გამოკახატვის თავისუფლება მე გავაკრიტიკებ შეიძლება მართებულად გავაკრიტიკო რომელიმე სასულიერო პირი ან უმართებოდ გავაკრიტიკო იმიტომ რომ ტენდენციური ვიყო არ აქვს ამას მნიშვნელობა ეს არის გამოხატვის თავისუფლება მე არ ვლაპარაკობ შემოგმაზე რა ვიცი ინტელექტუალურ აზროვნებაზე ლიტერატურაზე მხატვრობაზე ანუ ხელოვნების სფეროში გამოხატვის თავისუფლებაზე ეს ცალკე სფერო ამაზე შემზღუდველი არანაირი კანონი დემოკრატიულ ქვეყნებისთვის არ არის დამახასიათებელი არსებობს ტოტალიტარულ ქვეყნებში რომლის წარმომადგენელი რომელიც ხელოვანის შემოქმედებაში გამოხატულ აი ამ კრიტიკასაც თუ ეხება მე მაინტერესებდა როგორ გადაუსვია რაზე შეიძლება პრაქტიკაში არის რაღაც პარალელური შეთქმულებების თეორიების გამაჟღერებელი და ჩვენ უბედურება ეს ხალხის კანონი დასვით შეკითხვა და ეროვნული კატასტროფა არის ვის ხელში ვართ მართლა ხალხო ეს უბედურება ერთი წუთი მიცეთ გრიგოლ ბატონო ზვიად დასმის საშუალება ერთი წუთი მე ძალიან კონკრეტული კითხვა მაქვს თქვენ სტუმრებთან რა თუ შეიძლება ძალიან კონკრეტული კითხვა მაქვს რამოდენიმე წლის წინ ზუსტად თარიღი არ მახსოვს ტელეკომპანია იმედიდან გაანთავისუფლეს ორი ჟურნალისტი ეს სამოცნობელი ფაქტია ერთგვარი იყო კაცარავა თუ არ ვცდები განთავისუფლების მოტივი იყო შემდეგი მათ სრულიად უწყინარი ხუმრობა იყო ელტონ ჯონს მიეძღვნა ელტონ ჯონის კონკრეტულად ელტონ ჯონის შვილად აყვანა ანუ ელტონ ჯონი არის ჰომოსექსუალი და თავის აი სადამდე დადის ანტირელიგიური ვითომ რელიგიური გზობები შევაწყობა თქვენი აქამდე დადის რა შუაში აქ ჰომოსექსუალობა დიდი ბოდიში რა შუაში არა გაუშვით იქნება ჰომოსექსის ვარდინ და იყოს მერტა ჩემო რა შუაშია ერთი წუთი შუაშია ზუსტად და თავარი კითხვაა ერთი წუთი მათ უცრულიად უწყინარი ხუმრობა იყო რის შედეგადაც ეს პიროვნებები სამსახურიდან გაანთავისუფლეს თქვენ ეთანხმებით არა და ზუსტად იმიტომ არა რომ მე და არა თქვენ ვიცავ პოლიტიკურ თავისუფლებას თქვენ გძალავთ მას თქვენ ეთანხმებით თუ არა თქვენ გძალავთ ზუსტად სიტყვის და აზრის გამო ადამიანთა დაჯარიმებას აწესებთ ანუ გძალავთ თავისუფლებას მე ვიცავ თავისუფლებას როგორ გონია ხუმრობის გამო გაგდებაზე როგორ შეიძლება რომ გავამართლოს ბატონო თქვენ ხო არა გაქვთ ინფორმაცია ევროპულ ქვეყნებში რა პრინციპი ბინჩი არ გაგეგებათ კანონმდებლობის კონკრეტული კითხვები შეიძლება მეც გადმოვიდეთ თქვენთან კითხვები მაშინ თქვენ კითხვას ვუპასუხებ თქვენი რებართვით თქვენ ეს ფორმატში მე არ ვიცი მე ნახევარი კითხვები მეცდის თქვენი რაღაც რომელიც საერთოდ ვერ გებულობდა აზრი ვერ სრულიად წყნარად ბატონო ზვიად სრულიად წყნარად რამდენიმე შეკითხვა მაქვს თქვენთან იმისათვის რომ ავწიოთ საზოგადოებრივი ცოდნა ამ საკითხის ირგვლივ და ეს საზოგადოება გადაწყვიტოს უნდა თუ არა თქვენს მიერ დაწესებულ მონობაში ცხოვრება
მე მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ არავის ამ ქვეყანაში არ უნდა თქვენს მიერ დაწესებულ მონობაში ცხოვრება. და ღმერთმა დაგვიფაროს ვიცხოვროთ ისეთ საქართველოში, რომელსაც თქვენ გვიგებთ. ბოლო გაიმეორეთ რა, ვერ გავიგე, რა არ უნდა საზოგადოება. არ უნდათ მონობის მდგომარეობაში ცხოვრება. ამ ქვეყანას ეყო მონობა. ჩვენ გვიმონებდა უკლებლივ ყველა ვინც მოიცალა, მათ შორის ბოლოს საბჭოთა კავშირი. კითხვა დასვით. თქვენ, მისი გამძლებელი. კითხვა მაქვს, ბატონო ზვია, არის თუ არა თქვენი ინიციატივა ანტიკონსტიტუციური? კერძოდ, არის თუ არა ის საქართველოს კონსტიტუციის იმ ბუხლების წინააღმდეგ, რომელიც აწესებს ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქის პოლიტიკურ თავისუფლებას და რომელიც აცხადებს რელიგიის თავისუფლებას და რწმენის თავისუფლებას. კი თუ არა? და შემდეგ კითხვას დაგისვამთ, გთხოვთ მიპასუხეთ, არის თუ არა თქვენი კანონის პროექტი ანტიკონსტიტუციური? თქვენ ახლა ეს რა კითხვასვისო? თქვენ რა კითხვასვისო, რაც გაიგეთ იმას გისვამთ, არის თუ არა ანტიკონსტიტუციური? ჩამოგითვალოთ, სისხლის სამართლით რეგულირდება, ჩამოგითვალოთ წამყვანი ევროპული არ მინდა ევროპა, არა, აი ისეთ ევროპას გადავიდა. ადამიანი იგონებს კანონებს, ამიტომ უნდა მასთან შევიდეთ საუბარში, მე მგონი. ევროპა რა შუაშია? მე ვარ საქართველოს მოქალაქე, მე მინდა ჩემი შვილები გავზარდოთ თავისუფალ სახელმწიფოში. დღეს თქვენ ემუქრებით ამ სახელმწიფოს. მე ბელგიაში არ ვაპირებ ჩემი შვილების გაზრდას, არ შვეიცარიაში. აქ მინდა გავზარდო. მიფასუხეთ, საქართველოს კონსტიტუცია უკაცრავად, არა, არ დაგაცდით. ეს გინდა თქვენ ეს ქვეყანაში გინდა ცხოვრება. როგორ ქვეყანაში? მე მინდა თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრება, რა საქმეა? მე მინდა ვიცხოვრებ ქვეყანაში, ვისთვისაც მოკვდა მიხეილ ჯავახიშვილი. ვისთვისაც მოკლეს ილია ჭავჭავაძე, რა საქმეა? ეხა ეს უკვე ჩხუბში გადავდივართ. მიფასუხეთ, შეიძლება მიფასუხეთ. სრულიად საქართველოს მოქალაქეებს მინდა ვანახო, რომ ადამიანი არ პასუხობს კითხვას, არის თუ არა თქვენი იდეა ანტიკონსტიტუციური? გიპასუხეთ ახლა სამჯერ გიპასუხოთ თუ როგორ თუ როგორ არ არის ანტიკონსტიტუციაში თუ დაამატეთ, აი თქვენი სიტყვებით მე გავჩვენდები გასწრებით. მაინტერესებს ახლა. აი მაინტერესებს ეს ადამიანი, რომელიც ჩემ ქვეყანაში კანონებს ქმნის. ადამიანი ხმა ისმის და ძალიან ცუდად მესმის თქვენი ხმა და ეს უგნებავთ. მე მოვალ გადაცემაში, აი თქვენი რეალური ციფრი. ნებისმიერ დროს. ეს კანონ პროექტი უნდა პარლამენტმა განიხილოს. და ვისაუბროთ, ოღონდ ერთი კითხვაც მაქვს თუ შეიძლება ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ ბატონო ამ გადაცემას, სადაც თქვენ აუცილებლად მიიღებთ მონაწილეობას და გექნებათ საშუალება დაიცვათ თქვენი პოზიცია. უნიკალურია უნიკალური შანსით შეიძლება აღარ ვისაუბროთ, თუმცა იმედია ვისაუბრებთ. ბატონო ზვია, როგორ განმარტავთ, აი თქვენი სიტყვებით, როგორ განმარტავთ რელიგიურ გზნობას A და მის შეურაცხყოფას B. აი ერთ მაგალითს მოგცეთ თუ შეიძლება. თუ არ ვწდები წმინდა მაქსიმე ახსარებელი, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ითვლებოდა ერეტიკოსად. თუ არ ვწდები, ის არის კონსტიტუციაში ერთ-ერთი შემდგომში დიდი მამა ქრისტიანობისა. ეგრეთ წოდებული Doctors of the Church, ასაც ქვია, არა? ქრისტიანი მამები, არა? როგორ გონიათ თქვენი კანონის პროექტის მიხედვით, რამდენ 300 ლარიან ჯარიმას მიიღებდა წმინდა მაქსიმე ახსარებელი, რომელიც შემდგომში იქცა ერთ-ერთ ფუძემდებელ მამად, ესე იგი, ქრისტიანობისა? ან პირიქით დაგისვამთ კითხვას, ახლა თქვენ ყველგან რაღაც კონსპირაცია გელანდებათ, მე მგონია, კერძოდ ჰომოსექსუალები და მასონები, მაშინ ასე გითხავთ, თუ კი ქრისტიანი, რომელსაც რა მასონები, ვინმე მახსენა მასონები? დიდი ბოდიში. თქვენ ახსენებთ მეხუთე კოლონა და ასე შემდეგ. არ ვიცი, თქვენს გადაგარებს შეუსაბლებს გავხსენებთ. მასონი ერთი და იგივეა? ბატონო, არა, ასე კვირილი, აქ კარგით, ნუ გადავალთ არასერთ განხილვაზე. კი ბატონო, კონკრეტულად, დიდი ბოდიში, ნუ მოგეცათ ხელს ასაჭიდი, არ დაგითხოვთ მაგარანას. ვიღებ ჩემი ნასაუბარი, სადაც მე ვახსენე სიტყვა მასონი. არა, მეხუთე კოლონა ახსენეთ, ეს ჩემი მაგალითია. ვერ გავიგე, თქვენ რაც გინდათ ის ილაპარაკოთ და დიდი ბოდიში, კონკრეტული კითხვა. კარგით, კონკრეტული კითხვა. და მალე უნდა დავაბრუნოთ. კარგით, მე შეიძლება ერთი კითხვა თუ შეიძლება. როგორ რელიგიური გადაცემა რას ნიშნავს? აი ამ ფორმატში ნახევარი თქვენი სიტყვები მე ბატონოზე რას ბოდიში ვისარგებლოთ როი? ბოდიში ძალიან გთხოვთ მომეცეთ ეს ბოლოს უნდა სტუდიაში მოვიწვიოთ და ისე უნდა ვიმჯეროთ. რას ნიშნავს ხალხმა უნდა გაიგოს რას ნიშნავს თუ თქვენ მე თქვი ძალიან მადლობელი ვიქნები რას ნიშნავს ბატონო ზვიად? მე გასაგებად გითხარით ჩემი პოზიცია? არა, ბოდიში რელიგიური გზნობა რას ნიშნავს? რამდენი დენომინაცია მარტო ქრისტიანობაში? რამდენი დოქტრინალური განსხვავება არის? როგორ იცით რამდენნაირად შეიძლება იქნას საკითხული თითოეული ხაზი ბიბლიიდან. ვინ აწესებს ეკაბესელია თუ თქვენ რა არის ქრისტიანობა? ვინ აწესებს რა არის რელიგიური გზნობა? გთხოვთ მიპასუხეთ სანამ მონობას დამიკანონებთ. მე ვარ საქართველოს მოქალაქე, მე მაქვს უფლება ვიცოდე რის გამო შეგო დამსაჯოთ თქვენ. რა არის რელიგიური გზნობა? გისმენთ?
ვინ ადგენს არის ჭეშმარიტი ქრისტიანობა? ამაზე არსებობს ევროპის საბჭოს კულტურის, მეცნიერებათა განათლების კომიტეტის ანგარიში. ისე პასუხი არ გაქვთ, ისე. გასაგებია, პასუხი არ გაქვთ. ბატონ ზოგი. აქ კონსტიტუციაში არ გაქვთ პასუხი არც ამაზე. მოусმინოთ ერთი წუთით. გისმენთ ბატონ ზოგი. გასწრებით, მე ყველაფერზე რა პასუხი, თქვენ არ აქვს პასუხი არაფერზე. არც ერთი არ მომისმენია, ბატონ ზოგი. თქვენ რაღაც მასონი ვახსენე. არა, არ გიხსენებიათ ბატონო ზურაბ, მე გეკითხებით, რო გვაქვს ძალიან ცოტა. მე ხუთე კოლონაცია, მაგრამ საშუაშია. ამ საკითხზე ჩვენ მოგვიწევს პასუხი. ეს ანტიკონსტიტუციური. თქვენ ეს უნდა იცოდეთ. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ ჩართვისთვის. სამარცხვინო. ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს გადაცემის გაკეთება, იმიტომ რომ ეს კანონპროექტი ჯერ ეხლა შევიდა და მხოლოდ კომიტეტმა დაუჭირა ამას ხარი, პარლამენტზე ეს კიდევ უნდა განიხილონ, ამიტომ ჩვენ ამ პროცესს კიდევ გავყვებით, მოგიწევთ თქვენს და მივცემთ საშუალებას. დიდ შეგვიძლია გავაკეთოთ ეს გვაქვს ამის საშუალება. დიდში ალბათ უფრო ცვლად შეგვეძლება, რომ ოპონენტებს მივცეთ საშუალება, რომ იკამათონ ამ საკითხზე. ბოლო შენ პასუხის საშუალება თუ გვაქვს ვაპასუხებინა კი ბატონო და დავასრულოთ მაშინ. დრო გვაქვს ძალიან ცოტა და სხვა თემები გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ასევე გასახილველი. დიდი მადლობა სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე მინდოდა რომ ცოტა უფრო მეტი გაეგო მოსახლეობას და ნაკლები ყოფილიყო ესეთი სახის დისკუსია, მაგრამ მე მგონი გაიგო მოსახლეობა. მდგომარეობა არის. აი ესეთი ადამიანები, რომლებსაც წარმოდგენა არ აქვთ არც ევროპაზე, არც კანონმდებლობაზე, არც სამართალზე, არც ქრისტიანობაზე, რა თქმა უნდა, მათ ხელში რო ვიმყოფებით და ჩვენი კანონმდებლობა იქმნება აი ესეთი ოდიოზური არსებების მიერ, ეს არის ეროვნული კატასტროფა. პიროვნებები ნაკლებად იდეა რატო არის? ელემენტარულად რაზე შეიძლება ედაო ადამიანს, რომელსაც თქვა ედაო უმაღლეს მათემატიკაზე, რომელმაც არ იცის გამრავლების სტაბულა და ესეთ შემთხვევა ქონდა. კარგი, ამდენად ჩვენ ძალიან ცოტა დრო კი ბატონო, ბოდიში რო უფრო მეტი დრო წავიღეთ ამით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ იმ ადამიანთან ამაზე საუბარი და ამ კითხვებით საუბარი, ვინც არის ამის ავტორი. მე მგონია, რომ ხალხმა გაიგო შემდეგი რამ. ბატონო ზურაბს არ ესმის ჯერ რომ ნატო და თუ ესმის მე მზად ვარ მასთან დისკუსიაში შესვლა ნებისმიერ დროს მას არ ესმის რომ ეს არის ანტიკონსტიტუციური, ცალსახად ანტიკონსტიტუციური, ეს მოსპობს ჩემი და თქვენი თითოეული მაყურებლის პოლიტიკურ თავისუფლებას, ასე იწყებოდა ნებისმიერი ტოტალიტარული სიმახინჯე. მე მგონი ეს გაიგო ხალხმა რომ არც ერთ კონკრეტულ კითხვაზე მას არ გააჩნდა პასუხი. ეს არის ანტიკონსტიტუციური მართლობა არ არის და ეს არის ანტითავისუფლება ექნება მაყურებელს რეალური საშუალება და კიდევ გავაგზავნოთ ამაზე საუბარი. ეხლა დრო რაც გქონდა ჩვენ მაქსიმალურად ვისარგებეთ ამ